მოგესალმებით. გამოწერების თხოვნით დღეს დავხატავ არიანა გრანდეს. არ დაგავწოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ subscribe-ს, გააზიაროთ ჩემი ვიდეოები და გამომიგზავნოთ თქვენი ნამუშევრები ერთ-ერთ მითითებულ ფეისბუქის გვერდზე. დავხატავ ჯერ ფანქრით, როგორც ყოველთვის. იქ მექნება ესეთი ოვალი, ესე. იქ მექნება დაახლოებით ხვირი, იქ მექნება ტუჩები. აქ ყურის მონაკვეთი. წვიმს ექნება ესეთი ფორმა. აქ დავხატოთ წარბი. მეორე წარბი. დავხატოთ ტუჩები. ისე რო გავზრდი მეკიდან მექნება უკვე თვალები მეორე თვალი მექნება ეს ხვირის ნესტო სადაც თავდება აი აქედან ესე შევავიწროვებ. წამწამებს დავხატავ უკვე მერე. მექნება ესეთი მები. საფრე როზა. ცოტა სახე კიდევ უფრო გავუსრულოთ. შევდეთ მონაკვეთებს წავშალოთ და დავიწყოთ დამუშავება. საფეს პასტა ვხატავ აი ფერის პასტელებით. დავხატავ გვერდის პირად. ტუჩებიც. დავხატოთ თვალები უკვე. ბევრიდან ცოტა სითეთრეებს. დავხატავ წარბებსაც.
კულტური. დავხატოთ სამწამები. შევიტანა იმ ყავისფერს უკვე. მე ცოტა ცხვრთანაც აიქ მუქი ისე. ისე. ცხვირის ხაზი. მეკაც შევიტან მიატანებს. ისე ცხვრთანაც ესე მარტივად. დავხატავს საყურეს. შევიტან სტავადის ბეტონებს. ცოტა კიდევ უფრო მეტად შევიტან ამ კანისფერს, ესე. აქ შევიტან კიდევ ვარდისფერს, ცოტას. გავაკეთებ. ეს ყავისფერს. იქაც. და ცოტა ყავის ბუტონებს აიქაც შევიტან. და დავიწყებ უკვე ის ნამუშევრებს. იგივე დავხატავ ისე ცისფერ ფონს. და თმები უკვე ნაცრისფერით და თეთრი კაცისფრით. ესეთ მიმართულებებით. არიანა გრანდე. ეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.